აბა რა იქნება? მიდი! ბატონო გელა, ასეთი სიცივეა და წადით ან დუბაიში წადით, ან სადღაც წადით. ბიძია, მომისმინე ბიძია, სიცივე უნდა იგზნო, რომ სითბომ გამხიარულოს. სადაც ფულია იქ სიცივე არ არის. სადაც ფულია იქ სად ნახე შენ სიცივე. მოგესალმებით. უკვე მოგესალმებით თბილისის სათაო ოფისიდან. ჩვენ გუშინ ვიყავით ბათუმში. ბათუმიდან მიულოცეთ ახალი წელი მთელ საქართველოს. მერე წამოვედით და ქუთაისის ცენტრიდანაც მიულოცეთ მთელ საქართველოს ახალი წელი და ახლა დათო მიულოცოთ მთელს საქართველოს ახალი წელიც. ფეხობაც და დღეს რა დღეა? ბედობა. ბედობას მიულოცოთ, ხო? კი ბატონო. და ყველას გვინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენგან ავტომობილები შეიძინა. და კიდევ ერთჯერ გვინდა გითხრათ, რომ ეს ჩინეთში აწყობილი ავტომობილები იმდენად პოპულარული გახდა, რომ უკვე ჩვენ ამაზე რიგი გვაქვს და ალბათ ესეც ითქმება, რომ ერთ-ერთი პირველები ვართ ბაზარზე, ხო? დღეს მოდი განვიხილოთ ახალი მოდელის ავტომობილები. და ეს რა იყო, გცივა? გრილა აი, ბატონო. გცივა! ბიჭო, შეხედე. ხელები სულ გამიგზა. შეხედე, ერთი მაიკა მაცვია, შენ ჯემპრი, კიდე ჯემპრი, კიდე მაიკა, ესე არ გამოვა. გამერდი ბატონო გელა. მოდი, მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც გვენდობა და მთელი საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენი ავტომობილები შეიძინა. და გელოდებით და უნდა მოხვიდეთ მხოლოდ და მხოლოდ მათე მოტორში, იმიტომ რომ მათე მოტორს აქვს სერვიზი და მათე მოტორს აქვს ამის მოვლის საშუალება. თუ ვინმე საქართველოში დღეს თქვენს გაფუჭებულ მანქანას დაუშვათ, გააკეთებს, გაარემონტებს, ეს მათე მოტორსია და ეს მთელმა საქართველოს მიცის. რაც არ უნდა ილაპარაკონ, ბიჭო, ხო გითხარი? პამპერსს ყიდი და გუშინ და დღეს მოყავს ავტომობილი. ბიჭო, შენი საქმე არ არის ავტომობილი, ხო? მე რატო არ ვყიდი სხვა რამეს, ხო? თქვათ, მე ვყიდი ავტომობილს, იმიტომ რომ 40 წელია მას ვყიდი. ბიჭო, პამპერსს ყიდი და გააგრძელე და ხელს უშლი სხვას, იმიტომ რომ ადამიანებს ატყუებ, ეუნები ფული მომეცი და ჩამოგიყვან მანქანას. როგორ ისი ჩამოყვანი ხარ, კაცო, ჩამოიყვანე და მერე გაყიდე, ხო? რა არის ფერი არა გაგვიჭო? ესე არ ცივა. უყურეთ. მოდი დღეს ჩვენ განვიხილოთ საუკეთესო ავტომობილი. და ეს საუკეთესო ავტომობილის პრეზენტაცია არის რა ბრენდის არის? Deepal S07 არის. Deepal S07. და რისი ბრენდია, რომელი? ეს არის ჩანგანის ბრენდი. ჩანგანი ყველა მიცით,ანი, სახელმწიფო დავაი, ბრენდია, Deepal-იც ჩვენი მისი შვილობილი საუკეთესო კომპანია. ავტომობილი, რომელსაც ჩვენ დღეს გავარეკლამებთ, ეს არის ჩანგანის ბრენდი დიახ. და არის ერთ-ერთი საუკეთესო. დიახ, საუკეთესო. მით უმეტეს ქალებისთვის არის რაღაცა სასწაული, აი ხო? ახლა ინტერიერს რო ვაჩვენებთ აი კამერაში. ვიზუალურადაც და ისედაც. აი, ყოჩაღანი. ახლა ანის ტელეფონი მიეცით და მამამის დაურეკოს, რომ ეს ავტომობილი უნდა შეიძინოს, ხო? ეგრე ხო არ არის? ანი დარეკე და პირველი ავტომობილი შენ უნდა შეიძინო. არ გვაქვს ახლა ჩუქების საშუალება შენ. აი უყურეთ, შეხედე დათო. აბა ახსენი ეს ავტომობილი. Deepal S07 არის ჰიბრიდის ძრავით, რომელიც 200 კილომეტრს გადის მხოლოდ და მხოლოდ დატენვით და მერე ერთვება ბენზინის ძრავით. აქვს 1.5-იანი ძრავი, რომელიც წვავს დაახლოებით 3-4 ლიტრას. ვისაც უნდა ეკონომიური ავტომობილი, რომ იაროს ქალაქში სრულიად უფასოდ და ქალაქგარეთ წავიდეს და ბენზინის ძრავით ჰქონდეს მაინც ავტომობილში, რომ ავტომობილში ბენზინი ყოველთვის ჩაასხას და იყოს უფრო სანდოდ. ეს ავტომობილი მათთვის იდეალური ვარიანტია. ქალაქში უფასო, ქალაქგარეთ როდესაც გადიხართ, ძალიან ეკონომიური. ინტერიერში ხედავთ, არის ნაპასტყავი, ძალიან დახვეწილი და ძალიან ლამაზი ფერის, აგურის ფერში არის გაწყობილი ინტერიერი. ფუნქციურად რაც შეეხება, აქვს ყველა ფუნქცია, უმაღლესი კომპლექტაცია ეს ავტომობილი, აქვს როგორც პანორამული ჭერი, 360 კამერები, სენსორები, Android ეკრანი, ასევე ავტომობილს ხედავთ, რომ სავარგულიც ტევადი აქვს და მოყვება ორი დამტენი. ერთი დასამონტაჟებელი, მეორე ბეცკვიტაში შესაერთებელი, ეგრეთ წოდებულ შტეფცელში. ხედავთ, რომ ავტომობილი მაღალ პასატკაზეა და საკმაოდ კარგი არის გამავლობის თვალსაზრისითაც. დანარჩენი ბატონო გელა თქვენ გააგრძელეთ. დათო, აი ამას რო ცოლს აჩუქებ მე და მაშინ ხარ მერე კაცი. ის ზოლი დაგიფასებსა თუ ახლა ვერ აჩუქებ, მერე წყინს გაიგეს სხვა რო ჩუქნის, ამიტომ თხოვოთ მამაკაცებს, საქართველოს მოსახლეობას, რომ მეუღლეებს და კიდევ მეგობრებს რო აჩუქოს ეს ავტომობილი, ხო? ვისაც საშუალება აქვს, აჩუქეთ და იყავით. აი მართლა აი სალონი არის რაღაც სასწაული და 100 კილომეტრზე მოიხმარს რამდენს? 3-4 ლიტრი ბატონო. 3-4 ლიტრი ბენზინი. დანარჩენი არის ელექტრო. დანარჩენი ელექტრო. დღეს ეს ავტომობილი არის საოცარი ავტომობილია, სასწაული ავტომობილია და მოდი დათო, დავწიე რა ფასი? ფასი თქვენზე ცოტა იყოს. დავწიე, არა, ცოტა დაწიე. თქვენზე იყოს ბატონო. საიდან იწყება ფასი? ფასები იწყება 25,900-დან საშუალო კომპლექტაციის ღირებულება. ყველაზე საუკეთესო full options რო ეძახდნენ. Full option-ის ფასი ყველანაირი მონაცემით არის 27,900 დოლარი. აი უყურე ახლა, რომ მერე კითხვა არ იყოს 20 ანი 27,900 დოლარი. სვანებს უთხარი რომ მოვიდნენ და იყიდონ, ხო? სვანებს უფრო ჯეტურები უყვართ. თაში სასიარულოდ, ხო? მამაკაცებმა იყიდონ ჯეტურები და ქალბატონებს უყიდონ ეს ავტომობილები, ხო? ეს არის ჩვენი ავტომობილი. მოდი 7,900 უმაღლესი კომპლექტაცია. და საშუალო საშუალო იწყება 25,900-დან. ძალიან კარგი. მოდი ახლა ეს ავტომობილი უკვე ყველა მიცის, იმიტომ რომ ამ ავტომობილს აქვს 10 წლიანი გარანტია. ჩვენ ამ 10 წლიან გარანტიას რატო ვიძახით, იცი? ჩვენ ვიცით ავტომობილი რა ხარისხისაა და ჩვენ არ გვაქვს პრობლემა რომ რამე გაფუშდეს, შევაკეთოთ, ხო? მოდი ახლა ეს ავტომობილი შემოიყვანე. აი რამდენი ხანი ელოდა ამას მოდი ესე მოსახლეობა. შემოიყვანე. აი ანი რა გვარია? ავტომობილი. ანი ეს რა გვარია ეს ავტომობილი? ჰონჩი EQM5. აი ეს ის ავტომობილია, სადაც 30 კაცი ჯდება, ხო? დიახ, ეგ არის. და ადამიან ერთმა თქვა, მეო მეგრელები მოატყუებენო კაცო და დაუწერია Facebook-ზე რომ ისო 30 კაციო რო დაждაო, არ ჩაეტეოდაო. შანსი არ არისო. აქედან ეტყობა, შედიოდნენ და იქიდან გამოდიოდნენ. აი ჭკვიანი კაცი ამოიცნო, ხო ხედავ? მოდი, დათო, შევხედოთ უკან სივრცე. უყურე. ეს არის დღეს ეს არის ჩვენი ჰონჩი ბატონო. ჩვენი ჰონჩი ნომერ პირველი. ნომერ პირველი. 100% ელექტრო და უკან შეხედეთ. ლუკა, მოდი ევავიძია. აი უყურეთ, რა დავბრძანდით. აი შეხედეთ. ეს არის ის ხონჩი, რომელიც ჩვენ ასობით გავყიდეთ. ძალიან ბევრი გავყიდეთ. და ძალიან დიდი მოთხოვნაა და ეს არის უკვე 26 წლის მოდელი. და 26 წლის მოდელი შემოიყვანა დიდი რაოდენობით მათემატოსმა, ხო? არა პრობლემა. როგორც ეს, ანი ისე ხონჩიც. ყველაზე მთავარი ის არის, რომ რამდენიც გავყიდეთ ბატონო გელა, იმდენი კმაყოფილი მომხმარებელი ყავს. დღეს ჩავწერე მე ვიდეო, თქვენც ნახეთ ეგ, როგორი კმაყოფილი არის ამითი მოსახლეობა. ძალიან კმაყოფილი ყავს მოსახლეობა. ავტომობილი არის უნაკლო, არის ძალიან კომფორტული გამოსაყენებლად, სრულად ელექტრო და რაც მთავარია ხარჯი არ აქვს. როგორ არის? 610 კილომეტრს როცა გადის ავტომობილი დათო, ეს არის საუკეთესო. 610 კილომეტრი არ არის ცოტა. თუ როგორც წერია ისე ატარებ, ანი სვანეთში ჩაგიყვანს და სვანეთიდან კიდე თბილისში ჩამოგიყვანს. დავტესტოთ. მოდი, ახლა მოსახლეობას მიმართავთ. ჩვენ 26 წლის ავტომობილები შემოვიყვანეთ. ვიღაცა იძახოდა ისე ესე. უყურე როგორ არის. მთელი ჩვენი ცხოვრება ჩვენ ვყიდით ავტომობილს. ვიცით ეს არის ორნაირი ბიზნესში ესე წერია, რომ გაყიდვები, როცა ყიდი, ორნაირი სისტემა არის. ერთი, არის ისა კომპანია, რომელიც ლაპარაკობს და არაფერს არ აკეთებს. მეორე არის ლაპარაკობს და რაღაცა შვება. მესამე არის დღე და ღამე საუბრობს და დღე და ღამე შრომობს და დღე და ღამე საქმეს აკეთებს. მოდი, მოსახლეობას მივმართოთ. ამის ფასი იწყება 20 5900-დან 27900-მდე. და აი ეს ახლა მე არ ვიცი რომელ ავტომობილს შეადარებს საქართველოში. დამთავრდა იაპონური ავტომობილების საკითხი და ევროპულის საკითხი და ხარისხი ახლა ოღონდ როგორ არის. ადამიანს თავისი ბაბუაშენს რო ყავდა, ხო იცი, ცხენის კაჭკა. ის არ ყოლია და ამ ავტომობილზე იძახის რომ ჩინეთში აწყობილიო. ყველაფერი დღეს კეთდება ჩინეთში და მთელ მსოფლიოში იყიდება, ხო? და მე არ ვიცი ესეთი ხარისხი, ესეთი კარგი ავტომობილი მე არ ვიცი კიდე ერთი აჩვენე აქედან. ყველგან რომ მაგიშუშები, კომფორტი, და შეხედე სალონს. ყველაფერი გათვალისწინებულია ამ მე არ ვიცი ეს არის ავტომობილი არის რაღაცა სასწაული. ჩვენ ეს ყავს შავი და მოკრე ასფალტის ფერი. დიახ, ორი ფერი ყავს. ნებისმიერი ორი ფერი ყავს, ერთი შავი და ერთი არის გრეის რო ეძახიან, ხო, მოკრე ასფალტის ფერი. კიდევ ერთჯერ მინდა ვთხოვო საქართველოს მოსახლეობას, რომ ავტომობილი იყიდოს მხოლოდ და მხოლოდ მათე მოტორში, იმიტომ რომ მათე მოტორს რაც არ უნდა იყოს, რომ გაფუშტეს ავტომობილი, მაინც რაღაცას იზამს, ან ჩაანაცვლებს, ან გაუკეთებს და აი ჩვენ გაგვიკეთებია, იმიტომ რომ ეს არის ყველა მაინც არის რკინა, ჟეშტი თუ რასაც ეძახიან და ისა დაზღვეული არაფრისგან არავინ არ არის. აი ამოდენა აჩვენეთ, აი ამოდენა პროფილაქტიკა, სადაც 60 მანქანა კეთდება ერთდროულად და მით უმეტეს ახლა თვითონ სპეციალისტებიც უკვე მოყავს. იანვრის ბოლოს ალბათ სპეციალისტებიც გვეყოლება აქ თვითონ ჩინელები და ველოდებით მომხმარებელს, გილოცავთ ყველა დღესასწაულს, რაც დღემდე ყოფილა და ავტომობილების გაყიდვების მენეჯერები ხართ და დღეიდან უნდა გაყიდოთ 10 ჯერ უკვე. გიო, შენმა შეყვარებულმა მითხრა გამოაჩინეო ხშირად და მთელი საქართველო გისნობ და რა თუნდა გამოჩენა, ხო? აბა გისურვებთ წარმატებებს და დიდი მადლობა ყველას, ვინც აირჩია მათე მოტორსი და აირჩევს მათე მოტორს. არ გამზარდებოდეთ. ბედნიერად. ბედნიერად.